Ägyptis Chutai Batoti midis Pharaontan da ewneba ro nachi Pharaonu me gamoigoni damtserloba da Pharaonu ewneba ro es ra sashineleba ari adamianebi agarapes agar daimaxsoreben ubralo chaitseres damtserlobam ki ar ase vtkvat shezghudvebi dagvitsesa ხო, იმითი რომ აღარ მიმახსოვრებდით, მაგრამ ვიცოდით. ამიტომ ახალი პერსპექტივები გახსნა, ხო? სამაგიეროდ შესაძლებელი გახდა, რომ მე დამეწერა სხვა თაობებს ეკითხათ და უფრო მარტო ვისაც მოუყვებოდი იმისთვის კი არ გადამეცა ჩემი იდეები, ამიტომ უფრო ფართოდ. ქართული დამწერლობის პირველი ნიმუში, რაც დღესდღეობით არის ცნობილი, გახლავთ მეხუთე საუკუნის. Და ცენტრში არის დაცული მეხუთე საუკუნის პალიმფსესტი. ეს არის უტყუარი საბუთი იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ეს კულტურა და გვაქვს მეხუთე საუკუნიდან დაწყებული. ეს გახლავთ ნივთმტკიცება. თანამედროვეობასთან ჩვენ გვაქვს კავშირიც, დამწერლობისა, კომპიუტერული შრიფტები დღეს ფართოდ გამოიყენება. 25-ზე მეტი კალიგრაფიული შრიფტი. ეს შრიფტები ეფუძნება ცენტრში დაცულ საზოგადო მოღვაწეთა და მწერალთა კალიგრაფიას და როდესაც აკრებს კლავიატურაზე ტექსტს, შეუძლია ეს აკრეფილი ტექსტი იხილოს ვაჟებ შაველას კალიგრაფიით, ილია ჭავჭავაძის კალიგრაფიით, ან გრიგოლ რობაქიძის კალიგრაფიით, ან ივანე ჯავახიშვილის კალიგრაფიით. მადლობა ღმერთს სუფთა წერას გვასწავლიდნენ. მაშინ ამას სუფთა წერა არ ერქვა, ერქვა ჩვეულებრივად ქართული ენის გაკვეთილი, ჰქონდა არა ჩვეულებრივი რვეული, საკლასო და საშინაო დავალებისთვის ბადე დედაენა ჯერ კიდე იაკობ გოგებაშვილის მიერ შექმნილი თავისი გრაფემებით და იყო საკმაოდ სერიოზული სამუშაო პროცესი. ადრე ბავშვს რო ესწავლა ამბანი, აუცილებლად ჭირდებოდა წიგნი და ჭირდებოდა კიდე მასწავლებელი, ვინც ტუტორი, ვინც დაეხმარებოდა ამის სწავლაში. და დღეს, აი თუნდაც იმ აპლიკაციის საშუალებით, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, რომელიც ბუკებში არის ჩატვირთული, ასე უფასოდ შეუძლია გადმოიწერონ მშობლებს, ბავშვი ხედავს ასოს, ესმის რა ასოა ეს და აპლიკაცია თავაზობს, რომ სწორად შემოხაზოს და თუ სწორად შემოხაზა ეს ასო, მაშინ ეუბნება, რომ აი რაღაცა სწორად არის შემოხაზული. იცვლება ის, რომ თანდათანობით ქართული ანბანი, ისევე როგორც სხვა ანბანები, იხვეწება, უფრო მარტივად მოსახაზი ხდება, უფრო მარტივად ახსაქმელი წასაკითხად. რომ შევადაროთ მაგალითად ასომთავრული ანბანი დღევანდელ მხედრულ ანბანს, მიხვდებით, რომ ასომთავრული ანბანი დასაწერადაც ძალიან რთულია. თითოეული ასოს მოსახაზად ჩვენ მოგვიწევს რამდენიმე ხელის აღება. მაშინ როცა მხედრული ასოები ერთიანი კონტურით არის გამოყვანილი, ერთი ხელის მოსმით იწერება. გამარტივებისკენ მიდის ტენდენცია და ეს გამარტივება ხელს უწყობს არამხოლოდ წერას, არამედ წაკითხვას, წაკითხვის სიმარტივესაც. არანაირად არ იკარგება სილამაზე, ამაზე ზრუნავენ სწორედ დიზაინერები. ჯერ კიდე 1990 წელს მე გავაკეთე ჩემთვის ესკიზების სახით პირველი ქართული გრაფიტი, ვინაიდან ვიზდებოდი ბერლინში, ანუ ძალიან დიდ დროს ვატარებდი ბერლინში 80-იან წლებში, 90-იანების ჩათვლით და დავინახე, რომ ქართული დამწერლობა ძალიან მოქნილია გრაფიტის თვალსაზრისით და დღეს უკვე რაღაც საკმაოდ საინტერესო ნამუშევრები ჩანს ქალაქში ქართულად შესრულებული. ამოუწურავი არის ქართული დამწერლობის პოტენციალი. წლების განმავლობაში ეს ჩვენი ავტომატური მიბაძოა ამ იმაში ლათინური შრიფტისათვის და იქამდესაც მივიდა, რომ ჩვენ უკვე ერთ სიმაღლის ასოებსაც ვაკეთებთ. მე პრინციპულად წინამდე კი მაგის არ ვარ, ხშირად კარგიც არის, მაგრამ ნუ ეს გზა ისეთია, რომ ესე იგი ჩვენ რომ მივივიწყოთ ის, რომ ქართულ ამბანს აქვს არაჩვეულებრივი საშუალება ხელნაწერში, მე მქონია შემთხვევა, რომ აი უცხოეთში უცხოელს უნახია ჩემი ბლოკნოტი, რომელშიაც რაღაც ჩანაწერები მქონდა და გადარეულა ეს კაცი, უთხია, რომ ეს არისო რაღაც იმ ორნამენტების რაღაც ის არისო, აი ზარმაზარი ნაკრებია. თერმოსკრინინგი ბარბარიზმია.
მიუხედავად იმისა, რომ ქართულ ენას აქვს სახელმწიფო ენის სტატუსი და კონსტიტუციურად მისი დაცვა არის განსაზღვრული, გლობალიზაციის პირობებში, რა თქმა უნდა, ენას ექნება საფრთხე იმის, რომ ის დაკნინდეს. ეს არის პრობლემა, რაც ჩვენთან ნამდვილად გას ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ზრუნავენ საკუთარი სახელმწიფო სიძლიერეზე, ზრუნავენ ენის სიძლიერეზე. პირველ რიგში, აი, ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ენას უნდა ვცეთ პატივი, საკუთარ ენას უნდა ვცეთ პატივი და ვეცადოთ, რომ აი ეს პატივის თემა გამოვხატოთ მის სწორად წარმოთქმაში. ჯერ გაჩნდა ქართული ენა და მერე გაჩნდა ქართული ენის წესები. ან მერე მოვიდნენ ადამიანები და თქვენს რომ აი თქვენ რასაც ლაპარაკობთ, აი ეს ამ წესებში ჯდება, ხო? და შესაბამისად ბუნებრივია, რომ როცა განმავლობაში რაღაცებს შეიცვალოს. კი, ბევრი ღელავს, რომ აი რაღაცა კარგავს სიტყვებს და ასე შემდეგ, მაგრამ რა ვიცი, ბევრი ახალიც ჩდება. ძალიან ძნელი ამ სიტყვების შემოტანა, მაგალითად სიტყვა ლიანდაგი ნიკოლა ნიკოლაძემ შემოიტანა. რაც ეს არის რა, გაჩნდა ტექნოლოგია, რომლის შესატყვისი ქართული არ არის და ნახა, რაც დედამისი ქსოვდა და რა შვებდა ლიანდაგს ვაწყობო და აი ესა რა, კარგად ჩაჯდა, ძალიან რთული პროცესი არის. რა ვიცი, ძალიან სწრაფი ცვლილებების ეპიცენტრში ვიმყოფებით. ძნელია, განსაჭო რა იქნება, მაგრამ ფაქტია, რომ ისეთი აღარ იქნება, როგორც დღეს არის.